უფალი რა შვება, იცით? ცოტა ხანი გაჩერდი რა. ცოტა ხანი გაჩერდი, რომ აი დაგელაპარაკო უბრალოდ. ჩვენი ლოცვა და ანუ ლოცულობ სწრაფად მოასწრო ყველაფერი, კითხავ ადამიანს სად გეჩქარება. ამიტომ რომ ყველაფერი ჩართულობას ითხოვს და საბოლოო ჯამში როგორ არის, იცით? უფალს უნდა მადლი მოგცეს. მართლა უნდა მას მადლი მოგცეს, მაგრამ არ ჩერდები. არ უჩერდები მას, საერთოდ არ უჩერდები მას. მასთან გაუცხოვებული ხარ, საერთოდ არ გინდა მასთან ურთიერთობა. იმ ლოცვაშიც კი დამიჯერეთ, იმ ლოცვაშიც კი არ ხარ ღმერთთან. კიდე სხვა რამეზე ფიქრობ და გაიხსენე, მთელი ჩვენი აღსარება რა არის? გონება, გაფანტულობა ლოცვის დროს. რატო? იმიტომ რომ სულ სხვა რამეზე ფიქრობ. და უფალი თითქოს მეუბნება, გაჩერდი ცოტა ხანი, აბა მოწესრიგდი ცოტა ხანი, გაჩერდი, ჩემთვის გცალია. ან ჩემთვის გცალია უბრალოდ, მე ვარ შენთვის ვინმე. შენთვის რამეს წარმოადგენ საერთოდ? მესმის ოჯახი გიყვარს, სამშობლო გიყვარს, რა ვიცი, მეგობრები გიყვარს, შობლები გიყვარს, ყველა გიყვარს, გასაგებია, მაგრამ მე გიყვარ ვარ? ჩემთვის იცლი საერთოდ? და გადახედეთ უბრალოდ თქვენ დღის წესრიგს, თქვენ თელ დღეს გადახედეთ, რამდენი ხანი უთმობთ ღმერთს. და აღმოაჩენთ, რომ შეიძლება დღე ისე გავიდეთ, საერთოდ ღმერთს არ დაუთმოთ არაფერი. და მერე რას ვაკეთებ, რომ მე ამას ვაკეთებ? სამშობლოს ვემსახურების, ოჯახს ვემსახურები, მეგობრებს, მშობლებს, გასაგებია, კარგია ეს. მაგრამ გისვავ კითხვას, ჩემთვის გცალია? მესმისო, სახლისთვის გცალია, შვილებისთვის გცალია, ცოლისთვის გცალია, მშობლებისთვის გცალია, დედასთვის, მამას, ჩემთვის გცალია? მე შენთვის ვარ ვინმე, რამე? და ამიტომ ღმერთი თითქოს დაგვდევს, რომ ეს მცირეოდენი მადლი გაჩერდი ცოტა ხანი. ცოტა ხანი გაჩერდი, იმიტომ რომ მე შენ მიყვარ ხარ. მე შენთვის თავი გავწირე, მე შენთვის ჯვარზე გავეკარი. მე შენთვის მინდოდა ეს ყველაფერი და არა ჩემთვის, მას არაფერი არ ჭირდებოდა და გეუბნება, ცოტა ხანი გაჩერდი დღის განმავლობაში, ან ზოგადად გონებრივად გაჩერდი ცოტა ხანი და დამაცადე, რომ გეურთიერთობო. დამაცადე, რომ ის ბარიერი, რომელიც შენს გულში აღმართე ჩემსა და შენ შორის, დავარღვიო, დავანგრიო, რომ დაგანახო რა არის მთავარი და მნიშვნელოვანი. მაგრამ ჩვენ მას არ უჩერდებით.